არა აქციზური პროდუქციის ელექტრონული მარკირების პროცესი 1 მაისამდე გადაიდო ეს გადაწყვეტილება ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა არა ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელთა ასოციაციასთან შეხვედრის შემდეგ მიიღო. შეხვედრაზე ასოციაციის წარმომადგენელთა წინადადებები და შენიშვნები განიხილეს. ნოდარ ხადურის განცხადებით სამინისტროს მთავარი მიზანი აღრიცხვენობის ისეთი სისტემის შემოტანა, რომელიც ბიზნეს ხელოვნურ ბარიერებს არ შეუქმნის. შეხვედრას შემოსავლების სამსახურის უფროსი და ფინანსთა მინისტრის მოადგილეებიც დაესწრნენ. Ministrul ძალიანება გამოვიდა, რომლის თანახმადაც საექსპორტო პროდუქცია საერთოდ აღარ იქნება მარკირებული, რათა ამით არ გაუუარესოთ მათ კონკურენტუნარიანობის მაჩვენებელი სხვა ქვეყნებში და დანარჩენ შემთხვევისათვის კიდევ ორი თვე აიღო ფინანსთა სამინისტრომ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. ბატონმა მინისტრმა განგვიცა უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ 1 მაისამდე გადაიდოს კანონის ამოქმედება, რაც არის ძალიან სასიხარულო ჩვენთვის. სასიხარულო იმ გაგებით, რომ არის ძალიან კონსტრუქციული საუბარი დღეს ფინანსთა სამინისტროსთან. ბიზნესმენები ძალიან კმაყოფილები ვართ ამ შეხვედრით.